დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვითამაშებთ დამალობანას, მაგრამ თუ წავაგეთ, მოგვიწევს რომ სტილ ბრეინროტში ბრეინროტები გაუთამაშოთ გამომწერებს. რაც კი ნიშნავს იმას, რომ არ აქვს მნიშვნელობა ვინ ვიქნები, დამჭერი ვიქნები თუ ის ვიქნები, ვინც იმალება, თუ წავაგეთ, მოგვიწევს რომ ბრეინროტები გავათამაშოთ. ხოლო დღეს ჩვენი მიზანი იქნება ამ ვიდეოში, რომ ავიღოთ სამი გამარჯვება. თუ სამ გამარჯვებას ავიღებთ, ჩელენჯი მორჩება და აღარ გავაგრძელებთ დამალობანის თამაშს. მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ რაზორებალი, ხოლო როგორც ვიდეოს დასაწყისში გაიგეთ, დღეს ჩვენ ვითამაშებთ დამალობანას, მაგრამ თუ წავაგეთ, ვათამაშებთ ბრეინროტებს ისევ და ისევ ვიძახი გამომწერებთან ერთად. ასევე მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწვიოთ ჩემი არხი, რომ აღარ დამოგრჩეთ მეტი მსგავსი ასეთი საინტერესო ვიდეოები. ასევე ჩემი თხოვნა იქნება, რომ შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკსაც დავტოვებ აღწერაში. წინასწარ უდიდეს მადლობას გაგექნით ყველას, ვინც ადგება და შემოვა ჩემ Discord სერვერზე. გარდა მაგისა, აღწერაში მეგობრებო იქნება ჩემი ორი ცალი Roblox-ის თამაშებიც და თუ მანდაც გადახვალთ მეგობრებო, წინასწარ გადაგიხდით უდიდეს მადლობას. მოკლედ მეგობრებო, მეტი ალბათ აღარაფერი აღარ დამრჩა სათქმელი და მოდი დავიწყოთ ვიდეოთი. შევედით მეგობრებო დამალობანის სერვერზე და მარტო ერთი გამომწერი არის ჯერჯერობით სერვერზე. რაც ვფიქრობ, რომ გაამარტივებს მეგობრებო თამაშს. კაი, მე მგონი იწყება, ხო? ხო. იწყება მეგობრებო თამაში და აბა ვნახოთ ვინ დაიმალება. ვნახოთ. ოპა, ჩემზე გაჩერდა მეგობრებო, ეხლა ამ გამომწერს not candy რო აწერია, მოუწევს რომ დაიმალოს მეგობრებო. ჰაჰა, წარმატებები. ამას უეჭველი ვიპოვე, ეხა უყურეთ. აქით დადის, მიდის, მიდის. წავიდა. მოიცა ცოტა გავადიდოთ ეკრანი და ვუყუროთ აბა სად წავა. მანამდე ასევე მეგობრებო, სანამ ის დაიმალება, ავაჩქარებ კადრს და როდესაც დრო ამოეწურება და მოვა ჩემი დრო რომ ვიპოვო ეს გამომწერი, დაგიბრუნდებით მეგობრებო მაშინ. ეგ არის მეგობრებო, მოვიდა ჩემი დრო და დავინახე სადაც დაიმალა, ასე ეკრანი გავზარდე და მაგით დავინახე. ეხლა აი ამ ბოთლებთან მივალ, ჯერ ქოინები ავაგროვოთ და დადგა დრო რომ მივიდეთ, დავადგეთ და დავიჭიროთ. ეს წეღან დავინახე. მოდი აქ, აი სად გამექცევი ეხლა? გგონიათ მეგობრებო რომ ბრეინროტს ასე მარტივად გავათამაშებ? აი აქ იმალება, აი აქ იმალება, დავინახე. მოდი აქ. მოდი აქ. ამასობაში კიდევ სანამ ამას დავიჭერ, ძალიან ბევრი გამომწერები შემოგვემატა, რაც ცოტა გაართულებს ამ ხელს მე მგონი. და უი მეგობრებო, პირველი ხელი მოვიგეთ და დაგვრჩა ორი ხელის მოგება და მორჩება ჩელენჯი. აუ მეგობრებო, ეხლა ბევრი შემოვიდა და ვიღაცა უეჭველი ეტყვის სადა ვარ რა. აუ გართულდა მეგობრებო ჩელენჯი. რაღაც მაღაზიის მაპი არის მეგობრებო ისევ. და ვნახოთ ეხლა ვის მოუწევს დამალვა და ვის მოუწევს პოვნა. დავაი, დავაი, დავაი. ჩემთან გაჩერდი, არა, არა. გართულდება, ჩემთან არ გაჩერდა, გადავიფიქრე. აუ, მეგობრებო, იმასთან გაჩერდა, წეღან ვინც დავიჭირე. აუ, ეს უეჭველი შუშს იძიებს ეხლა. კარგით, მეგობრებო, ზუსტად ერთი წუთი გვაქვს დრო, რომ სადმე ისეთ ადგილას დავიმალოთ, რომ ვერ გვიპოვოს. ეხლა ისეთი ადგილი უნდა შევარჩიოთ, სადაც ნაკლებად იეჭვოს, რომ მანდ ვიქნებით. აი აქ ეხლა ეგრევე იეჭვოს, აქ სადაც გადავედი ჭერზე და მოვა აქ. რაც მეგობრებო, ცუდია, ცუდია, ცუდია. სადმე ხო არ ჩამხვდარიყავი და ეს რატომ მომყვება? აუ, ეს ეტყვის უეჭველი ეხლა. ბრეინროტების გამო რას არ აკეთებენ ძმა? როგორ შეიძლება? კაი, მე მგონი ვფიქრობ ყუთებში ჩავიმალები? წავიდა. უი, ხო, ცოტა მინიშნებებსაც მივცემ გამომწერს, რომელიც ცდილობს რომ მე მიპოვოს და დაგვრჩა მეგობრებო ზუსტად 10 წამი. აქ ჩავიმალები და კაციშვილი ვერ მიპოვის. კაი, ახლა კი მოდი ავაჩქაროთ კადრები. აუ, რა მაგარ ადგილას შევიდა მეგობრებო, შეხედეთ. აქ რო დამალულიყავი, აი მაგარი ადგილი არის, აი აქ ნაკლებად იაჭვედა, მაგრამ აქ რო დამალულიყავი, მაგარი ადგილი რო არის, მიპოვიდა მაინც. ეს რას აკეთებს? აუ, ჩამოდი ძმა რა, დაგვინახავენ, კაი რა. ჩამო, ჩამო, ჩამო. ცდილობს ეხლა შეატყობინოს სადვა თუ რას ჩალიჩობს ეს ძმა. მეგობრებო, დარჩა სულ სადღაც 10 წამი. მეორე ხელიც მოვიგეთ მეგობრებო, აი სრული სიგიჟე. მე მგონი დღეს ამ ხილს ისე მოვიგებთ, ნუ ამ ჩელენჯს, რომ ერთი ბრეინროტის გათამაშებაც არ მოგვიწევს. მე მგონი ეს არის ყველაზე მარტივი ჩელენჯი, რაც YouTube-ზე თვითონ ამ არხზე დავდე. ნახოთ მეგობრებო, ბოლო ხილი დაგვრჩა რა, თუ ამ ხელსაც მოვიგებთ, მორჩება ეს ჩელენჯი. მაგრამ თუ წავაგეთ ეს ბოლო ხილი და ხელი შეგვეშალა, მოგვიწევს ბრეინროტების გათამაშება. კარგით, ეხლა მაპი იქნება არჩეული. ეხლა სტიკერი იქნება არჩეული და ვნახავთ გადაწყედება ვინ იპოვის ყველას ვაფშე და ვინ დაიმალება. აბა ვნახოთ. ბევრი ვართ ისე. ო არა, იწყება უკვე. დავაი მეგობრებო, წავიდა ეხლა დავიმალეთ სადმე. ანუ ყველა მე რატომ მომყვება? აუ, ეტყვიან ეხლა ერთიმანეთს ერთიმანეთს აქედან ეხლა ადგება და ეტყვის იმას სიქეს ეხლა სად ვიმალები. ეხლა ეს ადგილას არ უნდა დავიმალოთ, სადაც ყველა მისის, რომ ვინმე ერთიმანეთს იქნება მანდ, გარანტირებული იქნება, რომ მანდ ვიღაცა იმალება. ისეთ ადგილას უნდა დავიმალოთ მეგობრებო, რომ არ მოელოდოს. აი მაგალითად აქ არა, აქ არ გეგმავ, აქ უეჭველი ამოვა და დაიწყებს ძებნას, ამიტომ აქ არ გეგმავ. სადაც გეგმავ არის, ეხლა ნახავთ. ჩავიდეთ ცოტა ქვევით. აი ამ თაროსთან. ამ თაროსთან ეხლა არ მგონია რომ ასიანი წამოვიდეს და აი აქ ძებნა დაიწყოს. მაგრამ ყველა აქ რატომ მოდიხართ დაგვინახავს? დარჩა 10 წამი დასამალად და სადმე სხვაგან დაიმალეთ, კაი ძმა. 4, 3, 2, 1 და ეხლა ვუთვალთვალებთ იმას, ვინც ჩალიჩობს ჩვენს ძებნას. მეგობრებო, ძალიან ახლოს არის ჩვენთან. ოპა, ტელეპორტერზე გადავიდა. აღარ არის. ვაიმე? ვაიმე, დაერხა ამას, ვიღაცა იპოვეს. ვაიმე, დაიჭირეს. ჩვენს მაგივრად ის დაიჭირეს. დაფლიუ, მეგობრებო, გადავრჩით. ეხლა მე რომ იპოვოს, მთელ კამანდასაც იპოვის რა. ხო და ყველა წააგებს ვაფშე. ო არა, ძალიან ახლოს არის. მეგობრებო, ძალიან ახლოს არის. ახლა მანას შეხედეთ. აუ, მოდის მეგობრებო. არა. მოვიდა! არა! არა! გადიიქით, გადიიქით. არ შემეხო, გადიიქით, არ მაინტერესებს. არა! არა ძმა, დამიჭირეს. ეხლა ბრეინროტი უნდა გავათამაშო ჩემს პრაივეტზე. დაგემოვნეთ მეგობრებო სულ ყველას. ეხლა ვარ მეგობრებო ჩემს private server-ზე. ეს ინიენგის Los Bunny არ თამაშდება. ახლა თამაშდება მეგობრებო Los Bonitos ჩვეულებრივი ბეისი. და როგორ თამაშდება ეხლა აგიხსნით. გამომწერები ჩხუბობენ იმისათვის, რომ აიღონ ეს და შეაგდონ ბაზარში, როგორც უბრალო ნუბი იღებს ხოლმე, შეყავს private server-ზე გამომწერები და აბრძოლებს ბრეინროტებისთვის. ოპა მეგობრებო დაიწყო უკვე, მიაქვს. შეაქვს ბაზარში, გააშიჩა! აბა ასე მარტივად ხო არ შეატანინებდა. მიდი დაიწყეთ. დავაი, შედიან ბაზარში უკვე. უი, კიდევ რა გამახსენდა. თუ იმ ბრეინროტს არ აიღებენ, რასაც ვათამაშებ და მარტო იმას აიღებენ, რასაც არ ვათამაშებ, ეგრევე ვადებ ბლოკს, არ მაინტერესებს. ამას მეგობრებო შეაქვს ნახე რა მარტივად. ოპა! შეიტანა უკვე ლოსბანის, ვულოცავ ნოთქენდის უკვე წაიღო. აღარავინ აღარ შემოხვიდეთ, სიო მორჩა. ვაგრძელებთ ეხლა დამალობანის თამაშს. დაგემრიელდით მეგობრებო, ყველას ვთამაშობთ ისევ და ისევ დამალობანას და ამჯერად თუ მოვიგეთ ეს ხელი ჩაგვეთლება როგორც მესამე გამარჯვებად. რაც კი ნიშნავს იმას, რომ ჩელენჯი იქნება დასრულებული და აბა ვნახოთ ვინ დაიმალება და ვინ იქნება დამჭერი, ასე რომ ვთქვათ. ეხლა წესით ცოტა ვართ ეხლა სერვერზე, რადგანაც თავი არ შემოვიდნენ და რაღაცეები და მე თუ ვიყავი ძალიან გამიმარტივდება და ვნახოთ აბა მე თუ ვიყავი. ვნახოთ, ოპა! ნოთქენდი არის მეგობრებო დამჭერი, ასე რომ ვთქვათ. და ეხლა ჩვენ უნდა დავიმალოთ. დავიმალოთ. უი, მეგობრებო, ეს მაპი ვიცი და აი ამ მაპზე ისეთი მაგარი დასამალი ადგილი ვიცი, აი შოქში ჩავარდებით. ეხლა უყურეთ მეგობრებო, ავიღოთ ეს ქოინები ჯერ და წავიდეთ და ნახავთ ეხლა რა ადგილზე ვიზახი. იმენა მართლა გაგიჯდებით. ეხლა ისეთ ადგილას მივდივართ, რომ ჯერ გაგიკვირდებათ მან როგორ უნდა დაიმალოთო, მაგრამ მერე რო აღმოაჩენთ თუ რაზე ვლაპარაკობ, მერე უკვე შოქში იქნებით სულ ყველა, დამიჯერეთ. თან ეხლა ფიქრობთ ეხლა რომ ისეთ ადგილას მივდივარ, რომ პირველი მაგ ადგილას წამოვა და იეჭვებსო და რაღაცეები, მაგრამ მანდ არის ერთი ძალიან პიზდეცი დასამალი. აი აგერ მეგობრებო, ახლოს ვართ უკვე და აი ამ ადგილზე ვიზახდი. ეხლა ვინმეს წარმოედგინა რომ აქ დასამალი გაიჩნდებოდა? რა თქმა უნდა არა. ამიტომ მოდი ეხლა ვუთვალთვალოთ ნოთქენდის და როცა რამე ისეთი მოხდება დაგიბრუნდებით მაშინ. მოკლედ მეგობრებო, დარჩა 10 წამი, უკვე აზრი აღარ აქვს, რომც იცოდეს სად ვარ, ძალიან შორს არის და დამთავრდება უკვე თამაში, რაც ნიშნავს იმას, რომ მოვიგეთ, მაგრამ მეგობრებო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე აღარ გავათამაშებ და რაღაცეები. დიახ, სწორად გაიგეთ, ისევ გათამაშება იქნება. ეხლა დაგიბრუნდებით, როცა გათამაშებას მოვაწყობ და დავჰოსთავ. მოკლედ მეგობრებო, თამაშდება 6-7-ი, ბეისი არის, მაგრამ მაინც 6-7 მეგობრებო ფიუზისთვის არის ყველაზე მაგარი ბრეინროტი, თან 1 მილიარდი ღის და ფიუზისთვის ვარგა რა, ასე რომ ვთქვათ. მოდი აქ მანამდე ბომბები დავდგათ და რამე რუმეები. ასევე მეგობრებო, იმედია მიხვდით იმას, რომ ეხლა ვათამაშებ ბრეინროტს ზედმეტად, არ უნდა გამეთამაშებინა და ეხლა დამატებით ვათამაშებ. ხო და კითხვა მაქვს მეგობრებო თქვენთან. არ იმსახურებს მეგობრებო ეს ვიდეო ლაიქს მაგის გამო ასე რომ ვრისკავ? როგორ შეიძლება იმსახურებს? კაი, ვიწყებთ ეხლა ძალიან მალე მოემზადეთ. მოემზადეთ გამომწერებო, ყველა მოდით აქ. ამან დაიწყო უკვე მოპარვა, დაიცა. ბაზას ვაღებ. მოემზადეთ. ოკეი, 3 2 1, დავაი. იწყებენ მეგობრებო, უკვე საგიჯეთი ხდება. შევარდა ყველა ბაზარში 6-7 რისხვის ბრძოლობენ, სულ ყველა. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, სხვა რაღაცა ხეში რო აიღოთ, ეგრევე დაგბლოკავთ, არ მაინტერესებს. ან მეორეზე და მესამეზე ვინც ვა. ოკეი, აშეშებენ ამას. კაი, ამასაც მოხდილი ბაზა აქვს, მაგრამ ეხლა უნდა გამოვაჩინო თუ როგორ ბრძოლობენ 6-7-ისთვის. ამას შეხედეთ, ხალხო, საგიჟეთი ხდება. დავაი მეგობრებო, ეცით ამ 6-7-ს, ვინც აიღებს, იმისი იქნება. იბრძოლეთ ამ 6-7-ის გამო. აუ, ვიღაცეები, ძმა, გეიმპასიანი ნივთებით შემოდიან და ვაფშე რეებს აკეთებენ. ქაოსია, აუ, შეხედეთ! აა, ვაფშე საწამლავი გადაიტყა თავზე. დავაი, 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 მიაქ. არა, ბოდისვაპი გაუკეთა. გაშეშეს, რა ხდება, ნახეთ მეგობრებო, რა ქაოსია. არავინ არავის არ უთმობს. ეხლა ვინმე თუ დათმობაზე არ წამოვიდა, არ დამთავრდება მთელი დღე ეს ჩელენჯი. ჩელენჯი რა, გათამაშება. ბრძოლა დაუნდობელი 6-7-ისთვის. მიაქ ისევ ვიღაცეებს, მაგრამ ისევ და ისევ არავინ არ ინდობს და გრიფავენ ყველა ერთმანეთს. აი მიგადითო, მიაუ, მიაუ, დავაი, დავდგათ აქ ბომბი და გავაგრძელოთ ყურება. წაიღე, თქვენი იყოს. დავაი, დავაი. ანუ ნახეთ, ყველას რაღაც გეიმპასიანი სლეპები აქვთ და ისე შედიან. ეხლა ვინ უნდა წაიღოს ეს 6-7-ი? დაიცა მეგობრებო, დაიცა. ამას შანსი აქვს. ამას ოპა! არა. რო ახლოს იყო მეგობრებო, კიდევ ეს წაიღებდა ეხლა 6-7-ს, ვიღაცა რო არ გამოვარდნილიყო და არ შეეჩერებინა. აუ ძალიან ქაოსია, ყველა აქ მოვიდა. მე რაღაცომ იტყამთ? ოპა, ისევ ამან წაიღო 6-7-ი. ვსიო მეგობრებო, მორჩა. მოკლედ მეგობრებო, დღეის სხვა რაღაცას უპარავს ვიღაცა. ვინ იპარავს? ვინ იპარავს არ მაინტერესებს. რომელი იპარავს? დაიცა დავინახე. აუ ამას დაერხა. გადი იქით. ბაზაში რამე თუ აქვს? კაი, არ აქვს. ბლოკავ ამას, ვსიო, არ მაინტერესებს. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. თხოვნაა რომ ასევე გააქტიუროთ ზაის ღილაკი და შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. აღწერაში ასევე იქნება ჩემი Roblox-ის თამაშების ლინკიც, თუ მანდაც გადახვალთ, წინასწარ გადაგიხდით ყველას უდიდეს მადლობას. მოკლედ, თქვენთან იყო რაზორებალი და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბა-ბაი.